საიმერლოსა და წერეთელში 24 საათიანი წყლის მიწოდების სამუშაოები დასრულების ეტაპზეა. აღნიშნული ინფორმაცია საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ქვემო ქართლის რეგიონულმა ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ვასაძემ დაგვიდასტურა. მოგეხსენებათ, მარნეულის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს წყალმომარაგებისა და წყალარენების სრული რეაბილიტაცია. საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული კომპანია China Geo აქტიურ ფაზაში აწარმოებს სამუშაოებს გეგმის მიხედვით. ამ ეტაპზე დასრულებულია სოფერ საიმერლოს, წერეთლის და ბეგლიარის სისტემების რეაბილიტაცია. აღნიშნულთან დაკავშირებით მიმდინარე კვირაში დაგეგმილია ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მართველპირებთან შეხვედრა, რის შემდგომაც მოხდება მოსახლეობის გაფრთხილება აღნიშნულთან დაკავშირებით. მოხდება ეტაპობრივად ძველი სისტემების ჩაჭრა და ახალ სისტემებზე გადაერთება, რადგან თავიდან იქნა სარიდებული მოსახლეობაში დიდი ხნით წყალმომარაგების წყვეტა. აღსანიშნავია, რომ სამუშაოების ფარგლებში ეწყობა წყალმომარაგების ახალი ქსელი, სატუმბო სადგური და რეზერვუარები. დამატებით მოეწყობა წყალარინების ახალი ქსელი და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი გამწმენდი ნაგებობა. პროექტს აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით 135 მილიონ ლარზე მეტი მოხმარდება. პროექტის დასრულების შემდეგ მარნეულის მოსახლეობა 24 საათიანი წყალმომარაგებითა და წყალარინების ახალი ინფრასტრუქტურით იქნება უზრუნველყოფილი.